როცა ჩვენ ვაკვირდებით დრონებით მასობრივ დავარქვათ ამას ოპერაციას ევროპის კონტინენტზე, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ნებისმიერი ესეთი სახის აქტივობა, იქნება ეს სამხედრო სახის თუ უსაფრთხოების კონტექსტში, იქნება ეს საბოტაჟი, დივერსია თუ დრონების გამოყენება, ის არ არის ცალკე აღებული კონტექსტიდან ამოგლეჯილი მოვლენა. ესეთი ტიპის ამ მასშტაბის ოპერაციები, როგორც წესი, წარმოადგენს შემადგენელ ნაწილს უფრო დიდი გეგმის და უბრალოდ შეუძლებელია, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ეს ერთჯერადად ხორციელდება და მას არ ექნება გაგრძელება, ან ის არ წარმოადგენს უფრო დიდი გაცილებით მასშტაბური გეგმის ნაწილს. არა. ეს არ არის რუსული მიდგომა, ეს არ არის არც საბჭოთა მიდგომა და რადგანაც რუსული დაგეგმვა სამხედრო ოპერაციების ზოგადად სტრატეგიული ტიპის სამხედრო ოპერაციების გულისხმობს ფაზობრივ მიდგომას და თითოეული ფაზა, ანუ ეტაპი, მას აქვს თავისი დატვირთვა, მათ შორის სამხედრო ტექნიკური თვალსაზრისით, ჩვენ ძალიან დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ახლა გარკვეული ეტაპი ამ დიდი სტრატეგიული გეგმის და ეს გეგმა აქ არაფერი დასამალი არ არის, თვითონ რუსებიც ამას ღიად აცხადებენ. ეს არის ევროპის სამხედრო პოლიტიკური, მორალური და ეკონომიკური დამარცხება რუსეთის მხრიდან, შესაბამისად დრონების ოპერაცია ეს უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობით ამოუცნობი დრონების გამოჩენა კრიტიკული ინფრასტრუქტურის თავზე, ან სამხედრო ობიექტების თავზე, ან საწვრთნელი ობიექტების თავზე, იქნება ეს ნატოს თუ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს ტერიტორიაზე, ცალსახად მიანიშნებს იმას, რომ გეგმა, სტრატეგიული გეგმა ევროპის მიმართულებით ის კარგახანია დაწყებულია, ის განხორციელების პროცესში არის და ეხლა მივადაგით იმ ეტაპს, როცა უკვე ამ ეტაპის ფარგლებში ხდება ასეთ კრიტიკული ინფრასტრუქტურის თვალთვალის და დაკვირვების და ანალიზის კუთხით ხდება დრონების გამოყენება, რაც ბუნებრივია მიგონიშნებს, რომ ამ ფაზის შემდგომ მოხდება შემდგომი ფაზის გამოყენება, უფრო გაცილებით მეტი ინტენსიურობით, გაცილებით მეტი ხარისხით საბოტაჟის, გაცილებით მეტი ხარისხით პოლიტიკური ზეგავლენის და შეიძლება დარწმუნებით ითქვას, რომ ამ შემთხვევაში არც მწვანე კაცუნების გამოჩენა იქნება სადმე რაღაცა წარმოუდგენელი რამ.